ამ დროს დარეკა პაატა. და ჩამოვედიო, დედა ჩემ არის ისო. ჩემები ქეიფობენ იქო, მეგობრები, კლასელებიო და ჩვენ შევიდეთ თვითონ ახლა ჩამოფრინდეთო და მე უთხარ თვითონავით მივდივართ ბოლომდე, მე უთხარ ეზომდე თუ არა, არაო, მე მანქანით გამოგვილიო და მაგას ვენაცვალ. ყაჩაღანა ბიჭია. მე პაატას ვეძახი მეუფეს. მეუფე, მეუფე, სუ მეუფე, რატო მეუფე? იმიტომ რომ იმდენი იმპერატორი, მეფე და ასე შემდეგ აქვს ნამღერი საოპერო რეპერტუარში. რო ეკუთვნის ეს ჩვენმა მეუფემ დღეს გაგუკეთა უზარმაზარი როგორც ის სიურპრიზი. გამარჯოს ხალხს. აუ ნაგე ნაკავში. გამარჯოს. გილოცავ. ბა, გილოცავ. როგორ დადის ამ ქვეყანაზე? ეხლა ჩამოვიცი. გადავშალე, ასე ვერ შეიძლება შემიძლია ჩემი.